წლებით დაღლილი პაპიროს ქაჩა გული შეწუხდა გადაირია მოკვდები მალე ორი თვე დამრჩა და შენთან მოვა ჩემო ნინო ბაბუა ჩემი ამბობდას სიცოცხლემ ჩაგრავს აღარ მცნობს ასე წავიდა ასი წლის თავზე იმედებით რომ ნახავს სოს ეზოში დარგულო აშლის ხეს გავდა შვილიშვილებს რომ კალთაში ქსვამდა ცხოვრობდა ასე მართალი კაცი და მისი სუნთქვა ზეცას წვდებოდა იყო გულჩვი არ იყო მკაცრი თან სულ ნინია ენატრებოდა თეთრი ვარდების დარგვა უყვარდა ეს ყვავილები ჩვენზე ყვებაო მეუბნებოდა ღრმად რომ სუნთქავდა ბაბუ ნინია მენატრებაო სიყვარულისთვის ღმერთებს დათმობდა თეთრი წვერები ჩთავად ღმერთს გავდა და სულ ზამთარში აწვი მათოვდა მაინც ეზოში ყვავილებს გავდა ალბათ მას სოლზე ფიქრი ათმოჭდა ალბათ მიწაში მის სუნთქვას გრძნობდა რომ მომკვდარიყო სხვებსის არ თხოვდა დახმარებას და სულ ყველას მობდა აბუა ჩემი იყო ის კაცი სიკვდილთან არ ჭრის ხმა არ ცგონება უნდა ანათოთ უხარ ძვირფასი თორე მცოცხალი ცხარ მოგონება ფერია ოცნების ფერი არაფერია ოცნების ზალა იქ თუ არ იბრძვი თან თუ არ მღერი არა ხარ კაცი ბაბუა არა არაფერია ოცნების მსგავსი შენ თუ არ გიყვარს ვერ გადარჩები ბაბუა ჩემი ამბობდა ასე ამბობდა ბაბუა ჩემი